Kutaisis Ormazdam Metshamete, Centraluri Sarchevno Komisiis Taumjdomare, Larina Laliashvilma dghes Kutaisis, Merobisa da Majoritarobis Kandidateps, Sarchevno Motsmobebi Gadasca, Larina Laliashvilis Ganchadebit, Administratsia Qvelapers Aketebs Rata, Archevnebi Gamchirvalet da Samartlian Garemoshi Chatardes. Dacă scutai să urmezi de mescamete sau cu sarcină comisia, candidatul tău mai trebuie bicada să, scutai și tare care trebuie major, dar candidatul este merobis candidatul. Administrația, cuvela presa că te pusi miște sarcină bicat, dar de samartlian gamci roale, tana baruflebian, da democratul care moșie, scutai să urmezi sarcină administrația, teli tavi schemat gonlobit, cuvela presa că te pusi miște sarcină bicat, dar de administrația, da tuli cu scuela mamșeuli smhmada, da tuli cu chartul mcare bisupleben. Adgilobrui თვითმართველობის არჩევნებში Kutaisში სულ 20 პარტია არეგისტრირებული. Ქალაქის მერობისთვის კი 5 კანდიდატი იბრძოლებს, მათგან ერთი ქალბატონია. Კანდიდატებს ამომრჩევლის ნდობის მოსაპოვებლად სულ უფრო ცოტა დრო რჩებათ. Დღეს ოფიციალურად გადმოგვეცა მოწმობები და უკვე ესე რომ ვთქვათ, შეუდექით ჩვენი საარჩევნო კამპანიის სათქმელი უნდა ვაგრძელებთ, იმასაც უკვე დაწყებული იყო. Მინდა ვისურვო რომ ჩვენს ქალაქში საარჩევნო კამპანია ჩატარდება ისე როგორც ქუთაის შეშვენდის, როგორც ქუთაისელებს შეშვენის, როგორც არის ტრადიცია ამ ქალაქში, შვიდ გარემოში, თანაბარ გარემოში და დარწმუნებული ვარ, რომ ქუთაისელები ღირსეულ არჩევას გააკეთებ. Მე დღეს გამოვიწვიე დებატებში ყველა კანდიდატი, ერობის ყველა კანდიდატი და ალბათ ყველაზე კარგი ფორმა და პლატფორმა არის დებატების გზით წარუდგინოთ ქუთაისელებს პროგრამა, ამოცანად ხედვა თუ როგორ ფიქრობთ. Ქალაქის განვითარებას მე მაქვს ყოველდღიურად 10-20 მეტი შეხვედრა და ასობით ადამიანთან ასეთო პირისპირი კომუნიკაციის გზით ვიგებ როგორც თითოეული ქუთაისელის გამოწვევის პრობლემებს, ასევე ვაცხოვ ჩვენ ხედვებს. Ჩვენ კამპანია არის ძალიან ასე ვთქვათ მარტივი, ჩვენ არა გვაქვს ასე ვთქვათ ლოზუნგური დაპირებები, ჩვენ საქმით და იმ გეგმებითა და პროფესიონალიზმით რომელიც გუნდში არის ვაჩვენებთ და დავარწმუნებთ თითოეულ ქუთაისელს, რომ გააკეთოს სწორი არჩევა. Დღეს ქალაქს სჭირდება მოქნილი ბიუროკრატია, დღეს ქალაქს სჭირდება ბიუჯეტის სწორი პრიორიტეტებით მიხედვით ხარჯვა და დღეს სჭირდება ქალაქს ახალგაზრდული პოლიტიკის განვითარება და უამრავი რამ, რაც მე მზადა ვარ ნებისმიერ ფორმატში, ნებისმიერ დროს ოპონენტებთან ერთად განვითარება. Adgilobrui თვითმართველობის არჩევნები 2 ოქტომბერს გაიმართება. Kutaisis masshtabit sul 153.662 amomrchevelia registrirebuli.